დაპირისპირება უფლება დამცველებს შორის. Ახალგაზრდა უფლება დამცველთა ასოციაციის თავმჯდომარე თადარიგის სამხედრო ოფიცერს. დავით ნემსაძეს უპირისპირდება. კობაიძე ნემსაძეს თავდაცვის სამინისტროში მომუშავე ადამიანებისადმი მიზანმიმართულ პროვოკაციაში ადანაშაულებს. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ток-შოუ დღის თემას, მე ჟურნალისტი ანი კეცბაია ვარ. Დაპირისპირება უფლება დამცველებს შორის. Ახალგაზრდა უფლება დამცველთა ასოციაციის თავმჯდომარე თავდაცვის სამინისტროს თადარიგის ოფიცერს. უცხებაში მომუშავე ადამიანებისადმი მიზანმიმართულ პროვოკაციაში ადანაშაულებს. რატომ მიიჩნევს კობაიძე, რომ გარკვეული ჯგუფი დესტრუქციული ქმედებით სახელმწიფოს იმიჯის შელახვას ცდილობს და რაში ადანაშაულებს ის თავდაცვის სამინისტროს თადარიგის ოფიცერ დავით ნემსაძეს? ნემსაძე კობაიძის ბრალდებებს უარყოფს და ამბობს, რომ მისთვის გაუგებარია, რატომ ლობირებს არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი სახელმწიფო უწყებას. Რა არგუმენტები აქვს ნემსაძეს კობაიძის განცხადების წინააღმდეგ? დღის თემაში ერთმანეთის პირისპირ უფლებადამცველები ალექსანდრე კობაიძე და დავით ნემსაძე. ალექსანდრე კობაიძე დავით ნემსაძეს გონიერების გამოჩენისკენ მოუწოდებს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი სახელმწიფოს მსგავს ქმედებებზე რეაგირებას თხოვს. ახალგაზრდა უფლებადამცველთა ასოციაციის თავმჯდომარის მიერ გაკეთებულ განცხადების ბრალდების ადრესატმა უპასუხა. თავდაცვის სამინისტროს თადარიგის ოფიცრის დავით ნემსაძის ალექსანდრე კობაიძის პოზიცია გაუგებარია. იქიდან გამომდინარე, რომ მისთვის უცნობია, რა შეხება აქვს კობაიძეს სამხედრო სფეროსთან. კიდევ რა ბრალდებებს უყენებენ ერთმანეთს უფლებადამცველი დავით ნემსაძე და ალექსანდრე კობაიძე? ჩვენთან სტუდიაში იმყოფებიან. მადლობა ბატონებო, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. პირველ რიგში კითხვით ალექსანდრე კობაიძესთან გადავალ, რა ბრალდებები გაქვთ დავით ნემსაძის წინააღმდეგ? თქვენ დღეს ის და ადანაშაულეთ მიზანმიმართულ პროვოკაციაში თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლების მიმართ. დიახ, მოგესალმები, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელ და მაყურებელ საზოგადოებას. რა თქმა უნდა, აღნიშნული საკითხი მნიშვნელოვანი საკითხია, რომელიც თავდაცვის სამინისტროს ეხება. უბრალოდ აქ არის საუბარი, რომ არ შეიძლება ჩემი კოლეგები, უფლებადამცველები, რომლებიც ამ სფეროში ვართ, რომ საუბრობდნენ პერსონალიზაციაზე, ანუ პერსონიფიცირება მოახდინონ ადამიანების და შესაბამისად ეს ადამიანები მოიხსენიონ როგორც უღის ადამიანებად, როგორც მაგალითად გამყიდველ ადამიანებად და არაპროფესიონალებად, როდესაც ეს ადამიანები მთელი ცხოვრება ცდილობდნენ და ცდილობენ, რომ ჩვენი ქვეყანა როგორმე იყოს დამოუკიდებელი და აი ამ დამოუკიდებლობაში გარკვეული როლი აქვს შეტანილი, თუ არ ვიტყვით, რომ ძალიან დიდი როლი აქვს შეტანილი. ამიტომ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის როგორც უფლებადამცველის ეს მიუღებელია და ყოვლად წარმოუდგენელია, როდესაც ჩემი კოლეგები, ვინც არ უნდა იყვნენ, მე არ ვიცი ბატონს და ასევე კიდე სხვები არიან, როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ვინც არ უნდა იყოს, ჩემთვის ყოველად მიუღებელია, რომ ადამიანები ახდენენ დისკრედიტაციას ჩვენი იქ მომუშავე ადამიანების, რომლებიც კონკრეტულად რომელ სამინისტროს მუნდირს იცავენ. აქ არიან ადამიანები, სხვადასხვა ადამიანი, ერთ-ერთი ადამიანი გახლავთ, ქალბატონი თამარ კიკნაძე, რომელიც წლების განმავლობაში აღნიშნული პიროვნება ემსახურება საქართველოს, ემსახურება თავდაცვას და მთელი ცხოვრება ანუ თავდაცვაში, ესე ვთქვათ, იქ ანუ იმით სულგმულობს, დედამისი ასევე ისაც ანუ სამწუხარო ფაქტია, მაგრამ მას ყავს გარდაცვლილი ძმა და ნუ დედა, თქმა უნდა, შვილი, რომელიც გმირი არის აბსოლუტურად. ეს ალბათ ბატონის დამეთახმება ამაში და აქედან გამომდინარე აი ამ ადამიანების ანუ ღირსების შელახვა მიდის და ეს ყოვლად წარმოუდგენელია ჩემთვის და ამას მე პირადად ჩემთვის ესეთი რაღაცა ამ ძალიან ბევრი ყავს ჩვენ თავდაცვის სამინისტრო გაკრიტიკებული, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ რამდენჯერაც ჩვენ თავდაცვის სამინისტრო გავაკრიტიკეთ, ყოველთვის ყოფილვართ არგუმენტირებულად, ანუ გავკრიტიკებია. თუმცა ეს ეხლა პერსონიფიცირება, ეს უკვე არ ემსახურება იმას, რომ მაგალითად რაიმე საქმიან ურთიერთობაში იყოს რაღაც არგუმენტირებული საუბარი. აქ მიდის ჩემი ეს მოსაზრებაა, რომ წმინდა წლის მიდის თავდაცვის სამინისტროზე საინფორმაციო ხასიათის, ესე ვთქვათ, თავდასხმა, რომ როგორმე თავდაცვის სამინისტროში შეიქმნას იმიჯი, რომ იქ მუშაობენ ადამიანები, რომლებიც არ ემსახურებიან სახელმწიფო ინტერესებს და მხოლოდ და მხოლოდ ეს ადამიანები ემსახურებიან, შესაძლებელია სხვა ჩვენს სამეზობლო მაგალითად ქვეყნების ინტერესებს ასრულებენ და ასე შემდეგ, რომელიც არაერთი აზრი მაქვს მოსმენილი, რომ თუნდაც ნუ
ჩვენი ქვეყანა იქით მიდის და რომ ასე შემდეგ ვერ არაგებს ურთიერთობებს მეზობლებთან და ან პირიქით ჩუმა დაალაგებს და ასე შემდეგ. ესეთი მოქმედებები და ესეთი რიტორიკა, ჩემი საზრით, ეს არის მინდაწყლის ანტიქართული და შესაბამისად ანტიეროვნული რიტორიკა, რომელსაც ჩემთვის მიუღებელი. გასაგებია, სანამ კიდევ კონკრეტულ ფაქტებზე ვისაუბრებთ, დავით ნემსაძის მიერ გაკეთებული, რომელმაც თქვენი ასეთი რეაქცია გამოიწვია, ბატონ დავითს ვკითხოთ, რა პასუხი გაქვთ ალექსანდრე კობაიძის ბრალდებებზე? ბატონ ალექსანდრეს მე პირადად არ ვიცნობ, თუმცა ჩემთვის მიუღებელია მისი განცხადება, იმიტომ რომ როგორც ჩანს, ეს პიროვნება ძალიან შორს დგას თვითონ თავდაცვის სამინისტროს სპეციფიკისგან, როცა ის საუბრობს ღირსებაზე. აი მე მაქვს ასეულობით ვეტერანის და სამხედრო მოსამსახურის მომართული განცხადება, რომლის წაკითხვაც უბრალოდ შეკის მომრველია. რაც შეეხება დანარჩენს, გადაეცით ბატონ ალექსანდრეს და ანახეთ. აი ეს არის ზუსტად ის ბლანკი, რითიც აიძულებდნენ სამხედრო მოსამსახურეებს ხელი მოეწერათ და წასულიყვნენ თავდაცვის სამინისტროდან. რაც შეეხება დანარჩენს, რამდენად სწორად არის ბლანკი შედგენილი, რა თქმა უნდა, ის არ არის სწორად შედგენილი. ბლანკის არსებობა თვითონ მიანიშნებს იმაზე, რომ ხდებოდა მასიური სახით. რაც შეეხება დამსახურებებს, პირადი შემოდგომა, რომელიც დათხოვნილია შეერაღებული ძალებიდან, მათ აქვთ უცხებრივი ჯილდოები, სახელმწიფო ჯილდოები, ჯილდოები საბრძოლო დამსახურებებისთვის, რა მათი ღირსება არ არის, მაშინ უნდა დაიცვას მათი ღირსება. მე ვიტყვი ასე. რაც შეეხება დანარჩენს, მე მინდა ვკითხო ბატონ ალექსანდრეს, უბრალოდ ის ცნობისთვის, სად მუშაობს მისი მეუღლე, ჩვენ გვაინტერესებს, როგორც საზოგადოებას, უბრალოდ გვაინტერესებს. და რა მემორანდუმი ჰქონდა მას ვეტერანთან დეპარტამენტთან, თუ იყო ესეთი შემთხვევა ბატონ ალექსანდრე. რაც შეეხება დანარჩენს, თქვენ რა ინფორმაციას გქონდათ? ერთი წუთი თუ შეიძლება. მე მაქვს თავდასხმის უფლება, ერთი წუთი. მე ვიცი რომ ვეტერანთა დეპარტამენტში მუშაობს თქვენი მეუღლე, არა? როგორც მე. დაამთავრე და გეტყვით, სად მუშაობს? რა თქმა უნდა, უბრალოდ ბოლომდე მივალ. რა შეიძლება არგუმენტებს, რომელიცაც თქვენ ამბობთ, რომ თითქოს არ არსებობს. ეს არის ჯარისკაცის დაწერილი განცხადება სამხედრო ომბუდსმენის სახელზე. თქვენ გადაიკითხეთ, რამდენად შოკის მომგვრელი არის მაშინ მოყვანილი ფაქტები. ოფიცერი, მე ჩემ ქვეყანას მივეცი ორჯერ ფიცი. ერთხელ როგორც რიგითმა, მეორედ როგორც ოფიცერმა. მე ვალდებული ვარ ყველა ღირსების ადარაჯოზე თავდგე ბატონო ალექსანდრე. არანაირ ბატალიაში თქვენთან მონაწილეობის მიღება არ მსურს, მითუმეტეს ნებისმიერ დუელში ვფიქრობ, რომ უბრალოდ დიდი უპირატესობა მექნება. გავაგრძელებ საუბარს. იმედია თქვენ მე ამის დროს მომცემთ. ა თუ შეიძლება მეც რომ ათქვევინოთ, კი დაამთავროთ. უპასუხეთ. ა უბრალოდ აკიხა, ნუ კარგია ეს ჰიპერბოლას უფრო აქ ადგილი ვიდრე არგუმენტირებული საუბარს. ეხა მომისმენთ, ეხა სწორედ გამიგეთ. ჯარისკაცი, რომელსაც შეეხმეთ და ფიზიკურად სიბილამდე მიიღავთ. მე გეუნებით აქ თქვენ თემატურად. ეხა ყურეთ, მე მოვედი აქ თემატურად საუბროთ და თქვენ საუბროთ ჩემი ოჯახური მდგომარეობას იქით. არა, უბრალოდ გვაინტერესებს. ეხა ოჯახური მდგომარეობაზე თუ გადავალ, მაშინ მომისმენთ თქვენ რატო ხარ დათხოვნილი, როდის მუშაობდით, სად მუშაობდით და რატომ დაგითხოვეს, რატო ეხლა აკეთებთ ასეთ განცხადებას, მაშინ რატომ ამაზე საუბრობ, მაშინ და ამიტომ ერთი წამი თუ ესეთი საუბარი გინდათ რომ ნაკვია პერსონის ბიცვირება მოხდეს, პრობლემა არ არის და თუ ჩემი მეუღლის საკითხი გაინტერესებს ბატონო ალექსანდრე, შესაბამისად მემორანდუმის შესახებ, მემორანდუმის შესახებ, რა თქმა უნდა, ჩვენ შორის არსებობს ვეტერანთა არსებობს დია ვეტერანთა სამსახურის შესახებ, რომელიც ვეტერანები მოგმართონ ეგ საბუთები, რაც თქვენ გაქვთ, მე არ ვიცი რა საბუთებია, მაგრამ მაგაზე 100-ით მეტი საბუთები გვაქვს, რომელიც ძალიან კარგია. მე ხმარებით შესაბამისად ვეტერანებს, მე შესაძლებელია ჩვენ არ ქონია ურთიერთობა, მაგრამ ფაქტია, რომ შეგიძლიათ თქვენ მიხვიდეთ, გაინტერესდეთ და გაიკითხოთ, რომ შეძლებს და გوارოთ, შეძლებს და გوارათ, უანგაროთ, ცდილობთ, რომ ვეტერანებს დავეხმაროთ, იქიდან გამომდინარე, რომ მათ არ აქვთ მაგალითად სასამართლოს მიმართოთ იმის საშუალება, მათ არ აქვთ იმის საშუალება, რომ ადმინისტრაციულ ორგანოებთან ანალოგიურად ახდეს ჩვენი ორგანიზაცია, აი ამ ხარ ძალიან სასიამოვნოა, რომ ორი ამდენი კიდე ამში მაქვს. ხო, ძალიან სასიამოვნოა და ეხა თქვენ ისე ანუ ისე ცდილობთ, რომ წარმოვაჩინოთ, რომ მე ვარ რაიმე სახით დაინტერესებული. არა, წარმოჩენა არაფერს შეუშალო დიალოგია და უნდა გაიყოს ჭეშმარიტება. რა თქმა უნდა, ჩემი თავარი პრიორიტეტი ყოველთვის არის, რომ ვემსახურო ჩემს მოსახლეობას, რომელსაც უჭირს, ან რომელსაც არ უჭირს, მაგრამ რაიმე სახით ჩემი გამოცდილება რა სფეროშიც მაქვს, ან არა მაგ და ის თვის რომ მე დავჭირდები და მე ამის დახმარება. და თავდაცვის სამინისტროს სფეროში თქვენ გამოცდილება გააქვთ, ეს კომპეტენცია. დაამთავრე და გეტყვით, უყურეთ, მე რისი გამოცდილებას მაქვს, აუცილებლად შესაბამისად მე ყოველთვის ვეხმარები და ყოველთვის დავეხმარებით. ეს თქვენი პოზიციაა, შეიძლება ფიქრობთ რომ ეხლა მე რახან მემორანდუმი მაქვს ვეტერანების სამსახურთან, რაიმე სახით დაკავშირებული ვიყო თავდაცვის სამი
ამისურა ნურას უკაცრავად ეს ესე არ არის რეალურად მე უბრალოდ ყოველთვის ვარჩევ სად არის ჭეშმარიტება სიმართლე და სად არის ეს ჩემი პოზიცია და ამას გიფიქსირებთ რაც შეეხება გამოცდილებას რომელსაც თქვენ მზადებთ დიახ მე მაგ გამოცდილება მაგალითად რასფეროში მე მაგ გამოცდილება განათლების მიმართულებით მაგ იურიდიულ საკითხში მიმართულებით და სოციალურ საკითხებში ჩამოთვლი ეხლა რა გულისხმობ ამას მე თუ თქვენ მაგალითად იმას გულისხმობთ რომ სადმე გიბრძოლია და ესე რამ არსად არ მიბრძოლია სამხედრო სავალდებულო მოგიხდია ხო და მაგას გეუბნებით არსად არ მოგიხდია არ მომიხდია ხვალო დასჭირდეს ქვეყანას ერთი შეერაღებული ავტომატიანი კაცი თქვენ იცით ავტომატის ხმარება მომისმინეთ ავტომატის ხმარებაც ვიცი და თუ ჩემს ქვეყანას დასჭირდა ყველაფრის ხმარება ვიცი ასე რომ მაგაზე მე მგონი საკამათოდ ეხა ეს კამათის ცალკე საკითხია არა რა ესეც პროფესიონალიზმი პროფესიონალიზმი თემა ავტომატის არეხება ეხა ესება საუბარი გვაქვს შეგნებულად თავდაცვის სამინისტრო მით უმეტეს თქვენ ხართ გამოცდილი ამ სფეროში როგორც თქვენ ძანებთ და ღირსება აი აქ მელაპარაკებით რომ წარმოაჩინოთ რომ დუელის დაახლო დუელის ღირსიც არ გავთ თუ თქვენ ამდენი გამოცდილება გაქვთ თუ თქვენ ამდენი შეიძლება როგორ კადრულობთ და ხალ ბატონს როგორ აყენებთ შეურაცხყოფას რომელიც თუ შეიძლება დაგდევით ამის ფაქტორს რომელიც აყენებთ რომელიც მუშაობს თავდაცვის სამინისტროში ხილათ იყავით ბატონო ალექსანდრე როდესაც ძალიან ხო შეფარები მაშინ როგორ როგორ აყენებთ შეურაცხყოფას ფაქტი დადებით ამის თუ შეიძლება გვანახეთ შილკვდა დედას შეურაცხყოფას მაშინ ამაზე მიპასუხოთ ბატონო ალექსანდრე რა გვაყენეთ ასეთ ადამიანებს შეურაცხყოფას იმის რატო ლახავთ ამ ადამიანებს რომლებიც თელი ცხოვრება მუშაობენ და დიახაც ღირსეული ადამიანები არიან ამაზე რატო არ ფიქრობთ ალექსანდრე ბატონო ალექსანდრე ძალიან გთხოვთ თუ შეიძლება დავაცოდოთ ერთმანეთს საუბარი იმიტომ ესე ვერ ჩამოვყალიბდებით არავინ არავის შეურაცხყოფას არ აყენებს თავდაცვის სამინისტროს კრიტიკა თუ ეს ვინმეს მიაჩნია პირად შეურაცხყოფა ეს უკვე უწყებრივი პრობლემაა რომელსაც სამწუხაროდ პროფესიონალები როგორც ჩანს რომ ვერ ართმევენ თავს როგორც სიტუაცია დაალაგონ იმიტომ რომ ოდესაც ხდება ათეულობით წლებით მომზადებული მფრინავების სახლში გაშვება ეს უბრალოდ არის ვიღაც პროფესიონალების და იმ ოქროს ფონდის გადინება შეერაღებული ძალები და რაც შეიძლება გარდაცვლილებს ჯობია დაინტერესებთ თქვენ მზია მელაძის ეს არის ქალბატონი რომელმაც მისი ერთადერთი სპეცნაზელი შვილი სამხედრო მივლინების დროს დაკარგა და თავდაცვის სამინისტრო ყველანაირი მიმართულებით აიგნორებს ზუსტად ეს არის შეურაცხყოფა მეტი არაფერი არ არის დანარჩენს მე ჩაუღრმავდები უბრალოდ ბატონო ალექსანდრე ერთ რაღაცას გეტყვით ხოლოდ იმიტომ რომ მე როდესაც ვეხები თავდაცვის სამინისტროს ეს ჩემი კრიტიკა არასდროს არ არის არგუმენტაციას მოკლებული არის ხალხი არის კატეგორია რომელიც დაპანგურებული იქნება შეარაღებული ძალებიდან მე დღეს მინდა გთხოვთ თუნდაც 2008 წლის ომის მონაწილეები ეს არის ვიცეპოლკოვნიკი გაიოზ მოსეშვილი და ეს არის მაიორი ხუჩა ლეკვეიშვილი ძალიან გთხოვთ უბრალოდ თუ დროს არ წაგართმევთ მინდა რომ ეს ჩამონათვალი რაც 2008 წლის ომის დროს ქვეყანას გადაურჩა და შემდეგ ეს ხალხი დაიჭირეს დაკავებული ხარ სამშობლოს ხალატის ბრალდებით თუმცა რუსების აგენტის დაბრალების ერთი წუთი მე მინდა რომ ეს ყველაფერი წავიკითხო უნდა იცოდეს თავდაცვის სამინისტრო მე სამწუხარო ყველაფერი კარგად იცის მაგრამ ყველაფერს აიგნორებს იმით რომ არ აღმოჩნდნენ კაპანაძის ვიღაც ახლობლები ნათესავები აი ესე განუცხადეს ვთქვათ სამხედრო პოლიციაში არ აკავს ვინმე კაპანაძესთან კაცი რომ მიუგზავნო აი ეს ამას ყველა დაადასტურებს ესეთი თემა. ამას მე მარტო არ ვიძახი, გამოყავით ოპერატორი, მე მიგითით ერთ პირებს და იქნება ამაზე ინტერვიუები და არგუმენტირებული ლოგიკა. რაც შეეხება დანარჩენს. აი ეს აპირონება, რომელმაც სენაკის ბაზიდან გაიტანა შემდეგი სახის შეერაღება 2008 წლის ომის დროს, როდესაც ქვეყანას უჭირდა და როდესაც თავის თავზე ინიციატივას ვერავინ ვერ იღებდა. თავდაცვის სამინისტროში სმენაზე დაგნენ ისე მოусმინონ აი ამას. 17 ერთეული ბეტერ 70. 1 ერთეული ტეს 72. 2 ერთეული კვადროციკლი, 3 ერთეული ლენდროვერი, 1 ერთეული ლენდროვერი, სამედიცინო, 1 ერთეული კრაზის მანქანა, 1 ერთეული ურალის მანქანა, 1 ერთეული ლენდროველი ამბულანსი, 1 ერთეული მიცუბიში სამეთაურო, AK-74-ის 16 ერთეული ავტომატი, AK-74-ის 26 ერთეული ავტომატი. ეს ძალიან შორს წამიყვანს. ეს ინფორმაცია. ეს ინფორმაცია ჯერერთი რომ მე სენაკის ბაზაზე მსახურობდი. მერე მეორე ეს გააკეთა ბატონმა გაიოზ მოსეშვილმა და ის პირადი შემადგენლობა ვინც ამ ეს 2008 წლის მდგომარეობით 10 მილიონი ლარის ქონება იყო დღეს უფრო მეტი არის და ჩამოთვლი ზუსტად აი ამ პირად შემადგენლობას კაპიტანი ბრეგაძე მალხაზი კაპიტანი ჩორაძე მამუკა სერჟანტი დიდიძე გიორგი შველიძე ამირანი აქ ბევრია ძალიან და აი შეხედეთ ძალიან გთხოვთ ერთი წუთი აი ეს არის ერთი წუთი ძალიან გთხოვთ რა აი ეს არის დოკუმენტი ეს არის ერთი წუთი თუ შეიძლება შეიძლება აბსოლუტურად სხვა თემის გასაგებია როგორ მეკადრებათ აი ეს არის ეს დოკუმენტი
ეს არის დოკუმენტი, რომელიც აი ამ ხალხს დღეს აფარეს სახაზე და ვეუბნებიან, რომ უცხებიდან უნდა წახვიდე. რა, რას მეკითხები, ვერ გავი. მომისმინე, რას გეკითხები და რას გეუბნები, ცით. მე მაგას გეუბნები. ეს აღნიშნული ადრესატი თქვენ პატივცემული თქვენ გეშლება. მე არ ვარ თავდაცვის სამინისტროს ამ თანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელი, რომ ეხლა ამაზე არგუმენტირებულად გეკითხები. არა ხართ, მაშინ რატო ხართ? მომისმინეთ, თავდაცვის სამინისტროს და წარმომადგენელი მე რო ვიყო, მაშინ ჩემი რეგალია იქნებოდა თავდაცვის სამინისტროს შესამამისი, ნუ რაც ვიქნებოდა. მე ვარ დამცველი ხართ, ხო? რა თქმა უნდა, ამიტომ ეს ადრესატი ეხლა თქვენ არ ვიცით მე ამას ატუცილოთ შეგნებულად თუ არა, რომ ეს საშუაში ეს თემა, ეს რა თქმა უნდა, თუ თქვენ ერთხელ მომისმენთ, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ სწორედ ამ ბრალდებების გამო გააკრიტიკეთ ბანონ დავით ნემსაძე თქვენ დღეს. ამ ბრალდებების გამო კონკრეტულად მაშინ რის გამო რომ სწორედ მაგას გააკრიტიკეთ? მე ვიტყვი არგუმენტის მოკლედი ლოგიკა. ეს ანუ ეს ეხლა რაზეც ბატონი საუბრობს. ხვიჩა ლეკოეიშვილი. აი უყურეთ, აქ მთავარი პრობლემა რაშია, იცით? ბატონი ხვიჩა ლეკოეიშვილი. დიახ, ბატონი რომ მირუა ტიპის თვითონ მომისმინეთ, ეხლა მომისმინეთ, ხო? თქვენ რო საუბრობდით, მე გისმენთ, ეხლა თქვენს მომისმენთ. როგორი სიტუაციაა? როდესაც პატივცემული საუბრობ, ძალიან კარგია რო საუბრობ. უბრალოდ უნდა იყოს ზოგადად, მე ვფიქრობ, რომ აი ეს გულწრფელობა, ეს თუნდაც ღირსება, რომელიც პატივცემული საუბრობს, ძალიან მისასალმებელია ჩემთვის ყოველთვის. მაგრამ აქ არის ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. როდესაც პატივცემული იყო დასაქმებული თავდაცვის სამინისტროში, თუ ქონდა აი ეს თუ საჯაროდ აჟღერებდა, მან ძანა რო ასევე სენაკის ბატონიონში ვიყო, თუ მაშინ რეაგირება მოახდინა, ესენი მაინტერესებს. რაც შეეხება, ერთად დავამთავრე, თუ შეიძლება ამაზე გამეცით პასუხი. ოღონდ რაც შეეხება ეხლა ჩვენს მოღვაწეობას. ჯერ კიდევ როდესაც აი ძინა ხელისუფლების დროს, როდესაც 2008 წელსა დაუბრუნდეს და 2007-ში, 2008 წელი, 9 წელი და ასე შემდეგ, მაშინ ნუ ეხლა ნუ თუ დაინტერესდებით ჩემით, თქვენი კოლეგები გეტყვიან, რომ ვიდექით, აი 10 კაცი, 10 სტუდენტი ვიდექით ხოლმე, ტრაფარეთით ხელში და ვითხოვდით, რომ ვეტერანების, ჯარისკაცების ბავშვებს, ანუ ახალგაზრდებს უფასოდ ესწავლათ. ესეთი რაღაცა ვიდექით ხოლმე და არავინ სოლიდარული, არავინ არ აბსოლუტურად არავინ იყო, მხოლოდ 10 კაცი ვიდექითაც, 10 კაცით, აი ესე შეგროვილი, შეგუწწებული. როდესაც არაერთხელ გამოყარეს თავდაცვის სამინისტრო, ჯერ კიდე ძინა ხელისუფლებამ არაერთხელ გამოყარა და არაერთხელ, რა ქვია, ჩვენზე ბევრი რამე გადავიტანეთ, რომელიც საზოგადოებით ცნობილი, ამაზე ახლა სიღრმისეულად არ შევარ განხილვაში. ამიტომ თქვენი არგუმენტაცია, რომ სადიყავით, სწორედ ეს არის, რომ ჩვენ მაშინ სწავლობდი კიდევაც, მუშაობდი კიდევაც, მაგრამ არ მერიდებოდა, რომ ხმამაღლა მეთქვა, რაც ათქმელი იყო. და სამხედრო სავალდებულოს გავლისთვის თქვენ დრო არ გქონდა? არა, არ დედის ერთე ვარ, გენაცვალე და მე ხო წებოდი, წამიყვანეთ მეთქი და არ წამიყვანეს და რა ვქნა, ეს სახელმწიფოს ესეთია მოწმობილობა. არ წამიყვანა კითხვები და კი ბატონო, და გიპასუხობთ, რომ ჩემი დიდი სურვილის მეუხედავად არც წამიყვანეს და არც 2008 წელს არც, რა ქვია, კომისარიატში მიბრძანდით დაწერეთ განცხადება, რომ გაეწვიეთ. კომისარიატში მივედი და მაშინ ესეთი კურიოზული ამბავსაც გეტყვით. მივედი უკვე, რომ ველოდებოდი საბუთები, რომ და შემდეგ ის ქალბატონის, როდესაც მივედი, ისეთ რამე მითხრა, რომ ესა კობაიძეო, მოდი აქო, მეთქი რა და შენ დედის ერთა ხარო, ერთი ორი კვირის მერე მეუნებოდა. კით მეთქი, ამდენი ხარ ატوار გამოძახეთ, წადი სახშიო, შენო არ ეკუთვის ჯარში, რომ სახურობდეო და ნუ ვეხვეწნო არ გა. ამიტომ ეხა ეს არის გაგებია დაუბრუნდება თემას, ეს უკვე პირადი საქმეა. ამიტომ ეს ეხა პირადი საქმეა, თორე ეხა ჩვენ თუ იმაზე ვდაობთ, ხო, რომ მე ვიყავი ჯაში, თქვენ იყავი ჯაში, თუ რამდენი სტაჟი გაქვს ნაფსახურებაში? ჩვენ ვეხებით თავდაცვის სამინისტროს. ჩვენ ვეხებით, რა თქმა უნდა, თა თემა, რა თქმა უნდა, რომ თავდაცვის სამინისტროს და ბატონი დავით ნემსაძის გაჟღერებული ბრალდება ერთ-ერთი, თუ შეგიძლიათ დაგვისახელოთ. ეხა მე ვფიქრობ, რომ ეხა მე ბატონი იზორია, რომელსაც ჯერ ეხლახანს დაახლოებით, ეხლახანს მოუწია მას, რომ ეხლახანს დაინიშნა და მე ვფიქრობ, რომ პრობლემა თავდაცვის სამინისტროს რა თქმა უნდა არის, როდესაც ქალბატონი ხიდაშელი ბრძანდებოდა და მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ეს ბატონიც მაშინ იქნა დათხოვილი ხიდაშელის დროს. მართლა ბევრი პრობლემა იყო, მაგალითად გულისხმობ რა პრობლემა იყო. როდესაც ჩემთან მოდიოდნენ აი ჯარისკაცები, რომლებიც წვეონდელ ჯარისკაცებს ესე ვთქვა უწოდებენ, მოდიოდნენ და იზახდნენ, რომ ხელფას არ გვაძ, ანუ 70 ლარი რაც არის ის, იმ თანხასაც კი არაძლებდა თავდაცვის სამინისტრო მაშინ. რომელ წელს ეს? 2000 ანუ ხიდაშელის პერიოდში 2005 ლარი იყო იქ რიგითი ჯარისკაცზე გათვლილი სამბო. ანუ ხიდაშელის პერიოდში ვიდახი, ძალიან დიდი პრობლემა ქონდათ, რომ აი მაგალითად გზის ფული არ ქონდათ, და უამრავი პრობლემა ქონდათ, რომ მოაგვარა იზორიამ ეს პრობლემები იყო. არა, ერთი წუთით მე არ ვიძახი, რომ მოაგვარა ეს პრობლემები ქონდათ და ეს პრობლემები იზორია იძახის, რომ უნდა მოაგვარო.
როგორც ხო ეხლა ჯერ მე იზოლიაზე რომ შენ უკვე ცუდი ხარ, იმიტომ რომ დავშოთ რამდენი 2 თუ 3 თვეა დაინიშნა და იმიტომ რომ 2 3 თვეში ეს არ გააკეთე. მე ვფიქრობ რომ შანსი ყოველას უნდა მიეცეს, ვინც არ უნდა იყოს და ამ შანსის მე უნდა შევაფასო. კიდე შენ მიეცა მას. ეცა დაავთავო, ხიდა შენი თავიდან რომ მოვიდა, მე მეგონა რომ ეს ადამიანი ბევრ ამის გააკეთებდა, იმიტომ რომ ძალიან ჰუმანური მიდგომებით მოვიდა. სამწუხაროდ აღმოჩნდა ისე რომ, რა ქვია, სამსახურიდან მოხსნა ბევრი პრობლემები ვერ გადაჭა, რომელიც ჩვენ არაერთხელ მიმართეთ რომ დაისწრისა გადაც ცხეთაში და სხვადასხვა ტერიტორიებზე, ვაზერის ტერიტორიებზე შეესახლებინა ჯარისკაცები, ვეტერანები და წოდებების მიხედვით, რა ქვია, სახლები გადაეცა მათ. ესაც ეს პრობლემები იყო. ვიცი ბატონო, ვიცი ეს პრობლემები. ირბახის ქუჩაზე ვინ იყო გამომძიებელი, ეს საინტერესოა რაღაცა. კი ბატონო, მეც ვარ, მეც ვიყავი მაგ საქმეში და მეც ეხლაც მოაქ მოლოდინი, რომ ეს პრობლემები მოგვარდება. მაგრამ უნდა იყოს, ეს აი უკვე პოლიტიკური საკითხია. აქედან გამომდინარე. ეს არ არის პოლიტიკური საკითხი, ბატონო. აბა როგორი საკითხია? ეს სამართლის საკითხი. სამართლებრივი საკითხი, სამართლებრივი საკითხი არის. რასაც თქვენ შესაძაც მინისტრის ბრძანებას აუქმებს ვიცეპოლკოვნიკი და ერთ ლარად იყიდება ვეტერანების საცხოვრებელი ადგილები, ეს არის სამართლის საქმე და უნდა მიეცეს სამართლებრივი შეფასება. მიუხედავად იმისა, რომ მე არა ვარ სამართლის სპეციალისტი და მე თქვენ სფეროში ვერ ვიდავებ, ისე როგორც თქვენ ვერ განსაზღვრავთ სამხედრო საკითხებს და ვერ იდევებთ ჩვენთან. დანარჩენს რაც შეეხება, მე ვიტყვიერთ რაღაცას. თქვენ გვარად კობაიძე ბრძანდებით, მე ძალიან გთხოვთ დაინტერესდეთ თქვენ უფროსი ლეიტენანტი ლევან კობაიძის საქმით. თქვენ ხო უფლება დამცველი ხართ. მე პირდაპირ გეუბნებით ამას საჯაროდ. ეს არის უფროსი ლეიტენანტი, რომელიც 2008 წლის დროს სააკაშვილის რეჟიმმა ჯერ ციხეში რეპრესიით ჩააგდო. შემდეგ გამოვიდა, აი ესე უძახიან მოღალატე, ქვეყნის მტერი, ენის კურსებიდან გააგდეს და ზუსტად დანაშაულის პროვოცირებას უკეთებდნენ, როცა მას არ უშვებდნენ სასწავლო დაწესებულებაში ყველანაირი ბრძანების გარეშე. ეს არის ზუსტად უბედურება და ეს არის პრობლემა და თუ ამის გაჟღერება არის არაარგუმენტირებული ლოგიკა, მე თვითონ შეაფასოს მაყურებელმა. ბატონო ალექსანდრე, სწავლად ვცდილობთ რომ რაღაც პროცირება არის არ არის არ არის აი ეხლა აქ არის განცხადებები მომაცხადებები გეუბნები кошмарული ტექსტები აქ და ამას უნდა შეფასება და ამას უნდა კარგია რომ მე מחარებს რომ მაქს კუთით მუშაობთ ძალიან კარგია და აქ მუშაობს იურისტი და ჯგუფიც ჩვენ ძალიან კარგია რომ მუშაობთ ადვოკატი გიორგი ლაბაძე ამას ყველაფერს მაგრამ ზოგადად თქვენი მიდგომა ჩემთვის არის მიუღებელი რა მაგალითად რომ ქალ ბატონს მაგალითად ფაქტი დადების სახეზე ბატონო ესე საუბარი შეიძლება აბა როგორ შეიძლება იურისტი ბრძანდებით თქვენ ესე როგორ საუბარი მე რო არ გქონდეს ეს გადამოწმებული ხო ფაქტს და ისე მე ამას ესა თქვენი ლოგიკაა და თქვენი შეხედულებებია ჩემს სადაც არ სუბიექტური და სუბიექტური იქიდან გამომდინარე რომ მე მაქვს არგუმენტები ჩემი არგუმენტები არის ის რომ სადაც ის ადამიანებზე რომლებიც მე ინფორმაცია ინფორმაციას მაწვდიან და არ უნდა გქონდეთ იმის უფლება რომ პოლიტიკური მოწოდებები გააკეთოთ პატივცემული და კიდე სხვა პიროვნებები არიან რომელიც კიდე ვინ დაასახელებს შეგნებულად დავასახელებს შეგნებულად ცდილობენ რომ ანუ დისკრედიტაცია მოახდინონ სახელმწიფოებს გაბრაზებულები არიან რომ თავდაც სამისო და ნინი გამოაძებს როგორ ეკადრება რაში გამოიხატება ეს მაგის გაცხადებები და მათი გაცხადებები და თორე ესო კარგია რომ ეხმარება ჩემს თუმცა ბატონმა დავითმა გააზრდა რომ ინფორმაცია ერი კარაპეტიანზე თუ გაქვთ ერი კარაპეტიანზე ინფორმაცია ბატონო ალექსანდრე მე ერი კარაპეტიანზე ინფორმაცია ნამდვილად არ მაქვს ეს მათი საქმეა და მე ნამდვილად არ გამი ეს ყველა საქმეა ეს ქვეყნის საქმე. ეთანხმები თუ ჩათვლით მე სიამონები დაინტერესდები რა შემიძლება აბსოლუტურად ზათარო ნებისმიერ საკითხზე თუ შემიძლება დავეხმარები ნეპოტიზმზე რას გვეტყვით ბატონო ნეპოტიზმი ბატონო ჩემო ამაზე ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია და გელაჩიკოვანის დისკმარი ბატონი რომ მიიყვანეს თავდაცვის სამინისტროში დაწინაურებული პოზიციაშია იქ აი ძალიან ბევრი არის ესეთები და შესაძლებელი აი ამ საკითხები იყოს და მაგდონ გეუბნებით რომ ეს ადამიანი მაგალითად აუანეში ბატონო აი ვიცოდეთ ეხლა საშუალება თქვენ გააკეთეთ ისეთი არ ჩუბი მოხდა ორი ჯარისკაცი არის ნაცემი შემოვიდა ეგეთი ინფორმაცია ვეუბნები თავდაცვის სამინისტროს გაასაჯაროს ეგ ინფორმაცია. ბატონი სერგო ჩაჩიბაია, რომელიც არის გენერალური შტაბის უფროსი მოგვარი თუ რაც არის, არ ვიცი, იქ იყო სამხედრო პოლიციის ჯგუფის უფროსი, ეს ინფორმაცია დაიმალა. დაკავებულები არ არიან, ესაა ბაგრამის სამხედრო საავიაციო ბაზა ეგრეთ წოდებული მისიაში. საინტერესოა, ძალიან საინტერესოა ეს ფაქტები, ვინ მიდის ავღანეთში, რა კომპეტენციით მიდის ეს ხალხი. აი ნეპოტიზმი გუპავს ყველაფერს, ეს არის კორუფციის არაპირდაპირი სახე. და იმედია თქვენ მე ამაში. ვინ არის ნაცემი და რატო საიდან გამოდის? აბა რა გიბათ ახლა მე ვერ გავიგე. ეს თემებია, ეს თემებია ჩემი განსჯის და თავდაცვის სამინისტროს კრიტიკის მიზეზი. რა შეეხება ნეპოტიზმს? მეტი არაფერი არ არის. ისეთი პრობლემა, რომელიც მე ვფიქრობ არამარტო თავდაცვის სამინისტროს შეგადასაჭრელი პრობლემა. ყველგან გადასაჭრელი.
არის უცხება, რომელიც ქვეყნის უსაფრთხოებაზე აგებს პასუხს და პირველი სისუფთავე უნდა იყოს. შესაძლებ ბაგას ვიძახი, სწორედ იზოლირებად. დააც იქნება შეძლოს ამ ადამიანს. როგორ შეძლო უკვე გაყარა სამსახურიდან დამსახურებული ადამიანები? რატო გაყარა და რატო არ გაყარა? ეგ კიდე ცალკე საკითხია და აქედან გამომდინარე შესაძლებელია. შესაძლებელია. ცოტა დრო მივცეთ თუ არა და აბსოლუტურად მერწმუნეთ, ეხლა თუ მე და თქვენ განსხვავებული აზრი გვაქვს ამ საკითხზე, მერწმუნეთ რომ მეცა მას დრო სამთო ტაქტიკის ჩვენ ვართ გაგორიანი. ბატონო ალექსანდრე, რამდენი ხანი შეიძლება მივცეთ დრო თავდაცვის მინისტრს ამ პრობლემის გასაგვარებლად? მე ვფიქრობ, რომ თავდაცვის სამინისტრო არის უმნიშვნელოვანესი რგოლი ჩვენი სახელმწიფო ინსტიტუციური განვითარებისთვის და თუ არ ექნება შესაბამისი დრო მინისტრო რეალურად გაერკვეს სიღრმისეულად ანალიზი გააკეთოს, მე ვფიქრობ ამას სამი თვე არ ეყოფა, დაახლოებით ნუ რაღაც 9 წელი მინიმუმ გინდა რაღაც შეისწავლო ანალიზი გააკეთო ადამიანს. დაანგრიო შეერაღებული ძალები, დაანგრიო და თუ დაანგრიო გაუშვოს ავიაციის სპეციალისტები, დააკონსერვოს სამხედრო ავიაცია, ავიაცია რომელმაც აფხაზეთის ცხინვალის ზონში თავისი შედეგი მოიტანა, ყველაზე შორი ხელკეთი რომელიც არის Su-25-ები დღეს საქართველოს არმიაში, რომ აღარ ყავდეს, ეს არის მისია შენებული არმია? ხო და აქედან გამომდინარე რომელიც თქვენ ეს არგუმენტები გაქვთ, ეგ თქვენ რა თქმა უნდა შესაძლებელია თუ ლეგიტიმური კითხვა გქონდეთ, მაგრამ რაც შეეხება მე რომ მაგაზე პასუხი გაგცეთ, მე მაგაზე ვერ ვიტყვი. ჩემი პოზიცია ყოველ შემთხვევაში ახლა ამ ეტაპზე ესეთია, რომ ბატონ იზორიას უნდა მისცეს შანსი, რომ დაამტკიცოს, რომ რეალურად ის არის მართლაც და თავდაცვის მინისტრი, რომელიც არ გავს მის წინამორბედებს. რაღაცით განსხვავდება. ყოველ შემთხვევაში ჩემი პოზიცია, თუ დაამტკიცებს, აქ ვარ ჩვენც, აბსოლუტურად კრიტიკულები ვართ, მაგრამ ხაზგასმით, ჩასაფრებულ პოზიციაზე ნამდვილად არა ვარ და არ ვიქნები. შეიძლება ჩემი კოლეგა ზუსტად ამ პოზიციაზეა, მე ვარ კრიტიკული ვიქნები, ოღონდ აუცილებელი არგუმენტიდან გამომდინარე, რა თუ რო ჩასაფრებულ პოზიციაზე ვიყო და დაუშვათ იზორიას გასტუკი არ ეკეთო სწორედ და თქვა რომ აი გასტუკი რო არ უკეთია სულ და იმიტომ არის ცუდი ადამიანი. ეს არის ჩემი პოზიცია. ბატონო ალექსანდრე, ასე უქნია შიშველი უვლია, მისი პირადი ჩვენ არ გვაინტერესებს, ჩვენ გვაინტერესებს ზუსტად ის პიროვნება, ბატონო, ჩასაფრებულ პოზიციაში ხართ? როგორ შეიძლება იყოს ჩასაფრებულ პოზიციაში, როცა ჩვენი ქვეყანა მიწოდეს ერთია და როგორც არის რეალობა. ჩვენ ვართ თაგორიანი ქვეყანა, რომლის რელიეფის 70% არის თაგორიანი რა. როდესაც სამთო ტაქტიკის სპეციალისტ ბატონ ლომოუს აგდებს სამსახურიდან 12 წიგნის ავტორს, როდესაც ელგუჯა ურუშაძეს ბირთული ფიზიკისა და ქიმიის სპეციალისტ და ბირთული იარაღის სპეციალისტ რამოდენიმე წიგნის ავტორს აგდებს სამსახურიდან და პრეტენზიები გაქვს იმაზე, რომ კომპეტენტური იყოს შენი შეერაღებული ძალები, მოქნილი, განათლებული, ამაღლებული ინტელექტით, აპატიეთ, მაგრამ მე ყველაზე მცირე ამისი არ მჯერა. დანარჩენს რაც შეეხება ვიტყვი. ყველაფრის მსოდნი ადამიანი ვერ დაიბადები. შეერაღებულ ძალებში არის ბევრი მიმართულებები, რა თქმა უნდა, ჩვენ და ჩემი ორგანიზაცია იკრიბავს, აერთიანებს ამ სამხედრო საზოგადოებას ინტელექტის მიმართულებით. ჩვენ ვცდილობთ მოახდინოთ შეერაღებულ ძალებში სამხედრო მოსამსახურეების სამართლებრივი ინტელექტის დონის ამაღლება. გვაქვს დაგეგმილი პროექტები წიგნის სახით, მიწერმოწერა გვქონდა გერმანიის ბუნდესვერთან, თავდაცვის სამინისტროს, ჩვენ შევხვდით ატაშეს, ჩვენ გვინდა გავიზიაროთ გერმანული გამოცდილება. აი ესეთი სამართლებრივი ნაბიჯები, რაც შეიძლება შეთავაზებული იქნეს შემდეგ პარლამენტისთვის, დიახ, ჩვენ გვაქვს. დანარჩენს რაც შეეხება, მე ბატონთან არანაირი სურვილი არ მაქვს ვიკამათო, მაგრამ ვერ დავეთანხმები იმაში, რომ მიწოდებს სუბიექტურს. ძალიან ობიექტურია ეს თემები. ადამიანი, რომელიც დღეს არის გენერალური შტაბის უფროსი ვლადიმერ ჩაჩიბაია, ეს პიროვნება დაკავებული იყო პირადი ბინის, პირადი მიწების გადაფორმებით კოჯორტა ბახმელაში, მაშინ როდესაც ქვეყანაში საომარი სიტუაცია არ იყო დასრულებული. და ეს ყველაზე მცირე არ არის. ზუსტად ეს ჩვენ გვტკივა. ბატონი ჩაჩიბაია შეიძლება ცუდი პიროვნება არ არის. მე პირადად მოუხდი ბოდიში ჩემი განცხადებებიდან, თუ ის ადგება და შეარაღებული ძალების დანგრევაზე ხელს არ მოაწერს. ამას ვამბობ და ბოდიშის მოხდა მე კიდე დიდი ვაშკაცობადაც მიმაჩნია. დანარჩენს რა შეეხება? წარმოგიდგენთ, გამიგეთ უბრალოდ, არ შეიძლება რა, თქვენ არ გინახიათ ჯარისკაცი ერთი წუთი დავამთავრე. ამ ესპის თქვენი პირადი. არა, ერთი წუთი, ერთი წუთი. პიროვნებაზე საუბრობ, რომელიც შტაბის ხელმძღვანელია. ამ ადამიანს აბარია ფაქტიურად ჩვენი ქვეყნის ბედი და უსაფრთხოება, რომელიც იძახით, რომ მიწაიყიდა. სწორედ მაგაზე საუბრობ, ეს არის უღირსი განცხადება, სხვა კი არა. უღირსი არის ის, რომ შესაძლოა სამხედრო მოსამსახურე ხარ და იმისთვის იწვის საუბარი, მაგრამ მოგზანით და განცხადებები დამდენი სამ თუ ერთი მაინც აგრომეტი მან იყიდა. კი ბატონო, მაშინ აბსოლუტურად ასე. მე ახლაც ამა, უბრალოდ ახლაც თავს შევიკავებ ამის გადმოცემის. არა, ძალიან სასიამოვნო იქნება, რომ იმიტომ გავიგოთ, იმიტომ ეს ვერასაც. რეესტრიდან ამოწერენ დოკუმენტები ახლა საუბრობ, ეს არის ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი და მე გეუბნები. როგორ შეიძლება ეს იყოს მისაღები, თუ თქვენ გაგაჩნიათ სახელმწიფოებრივი აზრი? კი ბატონო, ქვეყნის დამაგრეველი განცხადება, იმიტომ რომ არ შეიძლება ამ გადაცემას უყურებენ ჩვენი მტრებიც, გულისხმობ სხვადასხვა ქვეყნის სპეცსამსახურები. რასაც თქვენ ძანებთ, ეს ჩვენს უღირსობაზე აისახება. ჩვენს ზოგადად ფსიქოლოგიურ
მენტალიტეტზე აისახება, ანუ რა გამოდის, რომ ჩვენ ისეთი პიროვნებები ვართ, ამდენი გაყრილი ხალხი, ჩვენ ღირსებაზე აისახება. ისეთი პიროვნებები ვართ, მე რა თქმა უნდა მაგაზე არ შევდივარ ხელაში და გარეშე ერთი ბეტერი გაგვიგილი ისე შემოვა თბილისში, რომ აი მე მართლა გვექნება საკუთარ, მაგრამ თქვენ რომ საუბრობთ ესეთ ადამიანს, ესეთ ცილის ამ თქვენ არის ჩემო ვარ, ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რადგან ყოველთვის ბატონი დავითი საუბრობს. მარტივად თქვენ ხომ ზანემთ რომ გადაიფორმა საჯავრეში და მართლა ქონება მარტივად შეიძლება ნახვას საჯავრეშის ამ მონაცემებს მიხედვით ამბილად აქვს თუ არა და თხოვნა მექნება რომ ნუ გააჟღერებთ ესეთი ინფორმაცია რაც არ უნდა პიროვნული დაპირისპირება ხო ჩემო რაც ყველაფერი გაჟღერებული იქნა არის გადამოწმებული და დღეს თქვენ აგერ სახეზე გიდებს ეს რო აპარაზის ეს ეხა განსხვა მესმის მე ჩემთანაც მოდია მეკითხე თელმა შეერაღებულმა ძალებმა იცოდა რა რისკი კავდებოდა ჩაჩიბაია შუაო საომარი მოვლენების არა მე პრობლემა ეხა თქვენ რანე და რუსების აგენტობას რაც შეიძლება იარლიყის მოკორება იციან კი კი ბატონო როცა აქტიურებ ისეთ თემებს რაც მათ პრობლემა რა პრობლემის დამალოკერ ჩვენ მაგიტომ რომ პირიქით პრობლემა გამოვიტანოთ საერთოდ ჩვენი ფუნქცია უფლებამოსილების ეს არის ნებისმიერ სფეროში აქედან გამომდინარე ბატონიც ამაზე საუბრობს მეც მაგაზე ვსაუბრობ უბრალოდ ამ შემთხვევაში განსხვავებული პოზიციები გვაქვს რომელიც ჩემთვის მიუღებელია ან პირიქით მისთვის მიუღებელია ჩემთვის არა ასე შემდეგ მაგაზე არ შეუბრალოდ ჩემთვის ყოლად მიუღებელია როდესაც გენშტაბის ხელმძღვანელზე პიროვნება იძახის რომ მან ომის დროს გენშტაბის ხელმძღვანელმა. იქიდან ვიცა. ეს ფაქტია. აი უყურეთ ფაქტია. აი ფაქტზე ჩვენ რომ საუბრობთ, კარგია რომ ფაქტი იყოს, აი რომ თქო ზარცო. ფურცელი არ წიწდება სიცერონმა, ჯერ კიდევ ეს თქვა თქვენ იურისტი ხართ და კარგად მოგეხსენებთ. ფურცელი არ წიწდება. ეს 21 საუკუნეში ფურცელი წიწდება და თუ მოვინდობთ ყველაფერი წიწდება. ძალიან სამწუხაროა. აქედან გამომდინარე, მოდი ესე შეხედოთ ამ საკითხს. მე ვფიქრობ რომ თქვენი დაინტერესება არ ვიცი, რაღაც შესაძლებელი